გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობ. სადავო კუნძული იაპონიასა და სამხრეთ კორეას შორის კვლავ დიპლომატიური უთანხმოების მიზეზია. სამხრეთ კორეის პრეზიდენტის ტაკეშიმას სადავო კუნძულზე ვიზიტმა იაპონია იმდენად გააღიზიანა, რომ სეულიდან ელჩიც კი გამოიწვია. ოფიციალური ტოკიო აცხადებს, რომ სადავო კუნძული საერთაშორისო სამართლის განსჯის საკითხი უნდა გახდეს. იაპონიასა და სამხრეთ კორეას შორის გუშინ დაწყებული დიპლომატიური სკანდალი გრძელდება. ორ ქვეყანას შორის განხეთქილება სამხრეთ კორეის პრეზიდენტის ლი მიუნგ ბაკის სადაო ტაკეშიმას კუნძულზე ჩასვლას მოჰყვა. ოფიციალური ტოკიო აპირებს ტერიტორიული დავის საქმე განსახილველად საერთაშორისო სასამართლოს გადასცეს. კუნძულის სუვერენიტეტის საკითხი საერთაშორისო სამართალმა უნდა გადაწყვიტოს. ტოკიოს სურს ტერიტორიული დავა მშვიდობიანი გზით მოაგვაროს. ჯერ კიდევ ვიზიტამდე ერთი დღით ადრე ტოკიოს სეულს აფრთხილებდა კუნძულზე დაგეგმილი ვიზიტი გადაედო. იაპონიამ ბუქარა აასრულა და პრეზიდენტის ვიზიტიდან რამდენიმე საათში სამხრეთ კორეიდან ელჩი გამოიწვია. საპასუხოდ სეული აცხადებდა, რომ ჩასვლის მიზანი კუნძულის როგორც ბუნებრივი ნაკრძალის მონახულება იყო და არა იაპონიასთან ურთიერთობების დაძაბვა. პრეზიდენტი ლი მიუნგ ბაკთან ერთად ვცდილობდი ჩვენს ქვეყნებს შორის კარგი ურთიერთობების განვითარებას. ამდენად ეს ვიზიტი მით უმეტეს სამწუხაროა. ტოკიოს სხვა გზა არ ჰქონდა. ვიზიტის შემდეგ მტკიცე პოზიცია უნდა დაგვეფიქსირებინა. ლი პირველი პრეზიდენტია სეულის ისტორიაში, რომელიც კუნძულს ეწვია. პრეზიდენტმა სამხრეთ კორეის ეროვნული დროშის მონუმენტი მოინახულა და სადილზე ადგილობრივ სამართალ დამცავებს შეხვდა. თქვენ კუნძულს იცავდით და დაიცავით. სამხრეთ კორეას სურვილი აქვს გააგრძელოს კუნძულის ტერიტორიის და გარემოს დაცვა. პრეზიდენტის კუნძულზე ვიზიტს ადგილობრივები აფასებენ და ამბობენ, რომ ლის ვიზიტში უჩვეულო არაფერი იყო. ტაკეშიმა სამხრეთ კორეის რესპუბლიკის განუყოფელი ტერიტორიული ნაწილია. ამას მოწმობს ისტორიული დოკუმენტები და საერთაშორისო კანონმდებლობაც. ორ ქვეყანას შორის კუნძულზე დავა წლები აგრძელდება. 1994 წლიდან სადაო კუნძულზე სამხრეთ კორეული მცირე საზღვაო სამხედრო შენაერთია დისლოცირებული. ავღანეთში კიდევ 3 ამერიკელი ჯარისკაცი მოკლეს ტერორისტების სიერიში. ბოლო 24 საათში 6 სამხედრო ემსხვერპლა ჯარისკაცებს ბაზაზე ავღანელმა მუშამესროლა. პარასკევს ავღანელმა პოლიციელმა ნატო სამხედროების ადგილზე დაპატიჟების შემდეგ დახოცა. ეს შემთხვევები ავღანეთის გარშემო საერთო ვითარებაზე არ აისახება. 500,000 ჯარისკაცი და პოლიციელი ერთმანეთის გვერდითაა. ისინი ერთობლივად იბრძვიან უკეთესი მომავლისათვის. რაც მოხდა, ამის მიზეზი შეიძლება პიროვნული წყენა ან სტრესული გარემო იყოს, რომელიც თავდამსხმელებს ჰქონდათ. ახალი გეგმა: ბარაკ ობამამ ირანის წინააღმდეგ სანქციების ახალ პაკეტს მოაწერა. ხელი მიზანი ირანის ბირთვული პროგრამის შეჩერებაა. სანქციები ქვეყნის ენერგო, საზღვაო და სადაზღვაო სისტემებს მოიცავს. ამერიკის შეერთებული შტატები ირანის მთავარ იმპორტიორებს სამხრეთ კორეასა და ჩინეთს მოუწოდებს შეამცირონ ირანიდან ნედლი ნავთობის იმპორტი. საგარეო საქმეთა კომიტეტში აცხადებენ, რომ სანქციები ძალაში უახლოეს მომავალში შევა და თეირანის ზეწოლას მალევე იგრძნობს. თეთრ სახლში სანქციები სირიის სახელმწიფო ნავთობის კომპანიის წინააღმდეგაც მიიღეს, რომელმაც ირანს $36 მილიონი ნავთობი მიხიდა. ახალი გეგმა სირიის კრიზისის მოსაგვარებლად ვაშინგტონი და ანკარა სპეციალური სამუშაო ჯგუფის შექმნაზე შეთანხმდნენ. დღესვე სირიაში ახალმა პრემიერ-მინისტრმა ქვეყნის პრეზიდენტს ერთგულება შეფიცა. ცერემონიალის პარალელურად მეამბოხეებსა და ასადის არმიას შორის დამასკოსა და ალეპოს ქუჩებში გააფთრებული ბრძოლები გაიმართა. ჰილარი კლინტონის ვიზიტი სტამბულში გააპროტესტეს. ანტიამერიკული დემონსტრაცია პოლიციასთან შეტაკებაში გადაიზარდა. დაკავებულია რამდენიმე მომიტინგე. შეერთებული შტატები და თურქეთი სირიასთან დაკავშირებით გააქტიურებას აპირებენ. ასადის მხრიდან ქიმიური იარაღის გამოყენების შემთხვევაში იგეგმება პრევენციული ზომების მიღება. საუბარია სირიის აჰაერო სივრცის შესაძლო ჩაკეტვაზე. შევთანხმდით, რომ დავგეგმავთ ოპერაციებს. ჩვენ გვაქვს კოორდინირებული და მჭიდრო კავშირები. მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო ფუნქცია აკისრია ჩვენს დაზვერვასა და შეიარაღებულ ძალებს. სირიის კრიზისთან დაკავშირებით ვაპირებთ სამუშაო ჯგუფის შექმნათ. ყველასათვის აშკარაა, რომ სირიის რეჟიმმა წითელი ხაზი გადაკვეთა. სირიაში ძალაუფლების შეცვლის შემდეგ შესაძლო ეთნიკური დაპირისპირების ასაცილებლად საერთაშორისო საზოგადოებამ პრევენცია უნდა მოახდინოს. ამისათვის მომზადება გვჭირდება. მოვლენების შესაძლო განვითარებასთან დაკავშირებით სიურპრიზები არ უხსურს. საერთაშორისო დახმარების იმედი სირიელ დევნილთა ნაწილს უკვე გადაეწურა. ჰილარი კლინტონის ან რომელიმე სახელმწიფოს დახმარების იმედი დიდი ხანია აღარ გვაქვს. ძალიან ბევრი დაპირება მოვისმინეთ, მაგრამ ყველაფერი უშედეგოა.
ერთადერთი იმედი სირიის განმათავისუფლებელი არმია, რომელიც ალეპოში იბრძვის. სირიის სამთავრობო ტელევიზიის ინფორმაციით ალეპოსა და დამასკოში მიამბოხეებმა სერიოზული დანაკლისი განიცადეს. საპირისპირო სამტკიცებს ოპოზიციას. დამასკოში ბრძოლების მიუხედავად დღეს ახალმა პრემიერ-მინისტრმა ფიცი დადო. ცერემონია პრეზიდენტის სასახლეში გაიმართა, სადაც ბაშარ ასადმა ალ-ჰალკი მიიღო. იტალიის ფინანსურმა პოლიციამ ქვეყნის საზღვრებზე დიდი რაოდენობით დამალული თანხები ამოიღო. ჩატარებული ოპერაციის შემდეგ 41 მილიონი ევრო ნაღდი ფული აღმოჩნდა. ერთ-ერთი აეროპორტის სასაზღვრო გამშვე პუნქტზე სპეციალურად გაცვლილი ძაღლების მეშვეობით ჰიგიენურ საფენებში დამალული 100 ევროიანი კუპიურები იპოვეს. იტალიის შვეიცარიის საზღვარზე კი პენსიონერს ავტომობილში დამალული 252,000 ევრო აღმოუჩინეს. ნაღდი ფულის გარდა ფინანსურმა პოლიციამ 88 კილოგრამი ოქროულობა და 50 კილოგრამი ზოდები ამოიღო.